Prezentacijizm ფლობებისას გავიგერონ ბევრი რამ უკეთესობისკენ შეიცვალა, თუმცა დამსწრეებმა ისიც აღნიშნეს, რომ უმუშევრობა კვლავ გადაუჭერ პრობლემად რჩება. დისკუსიის წამოწყებაში ძალიან დაგვეხმარა გვანცა თოთაძის ფილმის სახელწოდებით „მე შემიძლია“. მთავარი გმირი ახალგაზრდა გოგონაა, რომელიც სწავლობს და პარალელურად კაფეში მიმტანად მუშაობს. ერთ-ერთმა დამწერმ ვიამბოთ, როგორ იპარებოდა სახლიდან და ყველასგან ფარულად ტაქსოპარკში ოპერატორად მუშაობდა. როგორც თავად თქვა, ყველაზე მეტად ძმების ეშინოდა, რომლებსაც არ მოეწონებოდათ მათგან დამოუკიდებლად მიღებული მისი ეს გადაწყვეტილება. თვითონ გაკომპლექსებს საზოგადოებოდა, ჩვენ ვერ მივდივართ, აი იქამდე რომ ეს კომპლექსი ჩვენ თავში ჩავიკლათ და აი აღარ მივაქციოთ თქვა საზოგადოებას. Проблема имашия, вот как и так ту имушаме, пара, что там интани именно вот бензин чамскнуть, то рагац лезе. А проблема имаш карале вине мова, тавши чагатхамса, рагацас кету. Сак проблема упро сакутари комплексия. Вот титон то екнема, вигацас комплексе, ро аум мелу раси фикрес хафи. ძალიან საინტერესო იყო იმ ადამიანების მოსაზრებაც, ვისაც საზღვარგარეთ უმუშავია. თუ მაგალითად საკუთარ ქალაქში ახალგაზრდას ცხვენია მიმტანიდან ჭურჭლის მრეცხავად მუშაობა, უცხო ქალაქში იგი ამ საქმეს აბსოლუტურად უპრობლემოდ კიდებს ხელს. ადამიანი როცა მუშაობს და ამბობს, თუნდაც იგივე რო ავიღოთ, სად მუშაობ და იცი მიმტანად მუშაობ, თვითონ გაჭიროებით ამბობს ისეთ. ანუ თუნდაც აი თაგე მუშაობდი აქსებით, ანუ თვითონ უხდება ეს მომენტი. მე რო ვიქვა ისე და გავაკეთო ისე რომ მე მიშავ ფუნტამენტამ და რაღაცა მიხაროდეს მეც ვიქონდა მე თვითონ მიამაყებოდეს მე თვითონაც მე ვიქონიებ გავლენას ვისაც შეუნდები და არც იმას აღარ გავხდება დისკუსიის დასკვნით ნაწილში მე ეს და სხვადასხვა პროფესიების მქონე სტუმრები ერთ აზრზე შევჯერდით შრომა სამარცხვინო არ შეიძლება იყოს კარგია როცა საყვარელ საქმეს აკეთებ თუმცა მნიშვნელობით არც ერთი პროფესია არ ჩამოუვარდება მეორეს